სალამი დამსწრე საზოგადოება, დიდი სალამი მეგობრებო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ კიდევ ერთ არაჩვეულებრივ საღამოს ვესწრებით დღეს. ეს არის პოეზიის საღამო. ყველას დიდი მადლობა ვინც მობრძანდით ბატონებო. მინდა გითხრათ რომ ეს საღამო ფესტივალი, ასე ვთქვათ, პოეზიის წეროს ფეხი, რომელიც დიდი ხანია უკვე არსებობს, ჩვენ 73 წელს უნდა გაგვემართა 1973-ში უნდა ყოფილიყო, მაგრამ უსახსრობის გამო არ დაგვაფინანსეს და გამოდის რომ ვაკეთებთ ახლა. მაგრამ მთავარია რომ ამას ვაკეთებთ და არა ის რომ არა. იცოცხლეთ თქვენ, იცოცხლეთ. მადლობთ ჩემო კეთილო მეგობრებო, პოეტებო, ჩემო ხელოვანებო. ერთი ადამიანი ვერ გვესწრება აქ, ელგუჯა შაფული. შაფული. ბიჭი შეეძინა. რას ამბობ? რას წუხელის და რატო მიულოცოთ მერე კაცო? მიულოცოთ რა დაარქვა გაფიცე ბიჭი. რა დაარქვა ბავშვს და გალაქტიონის დარქმევა უნდოდა მე როგორც ვიცი, მაგრამ თუმე ვიღაცას ხმევი ადრეო, ვიღაც პოეტს და ამიტომ უიშვიათეს სახელი გიორგი დაურქმევია. გიორგი. ესეთი ამბავია და მიულოცოთ. ვერ ვხედავ კიდევ ერთს პოეტს, ჩვენ სასიადულო პოეტს, იმა ნოდარ თუმარს, სად არის? კაცო, მუზებს ეთუმარება ყოველთვის და დღეს არ არის მაინც და მაინც. ინფარქტი მოუვიდა კაცო სად? ნოდარ რას ამბობ? ნოდარს? ინფარქტი აბა. აუ ეს რა მითხარი? რა უბედურებაა ეს ინფარქტი კაცო, თან არც არაფერი არ ერითმება თუ დაუგვილდი თქვენ. ინფარქტი არაფერი. ხო, ვენების გაღანიერება მაინც რო იყოს გასაგებია. შეშუპება, შეშურდება გამიგე. აი ეს მომენტი არის. ცელე, მოდი და ცელე. ეგ არ მომწონს. არის ეგ. მე მინდა მეგობრებო, დავანებოთ ამ ყველაფერს თავი სასიქადულო წარმომადგენელი პოეზიის ბატონი ტომბოია ურიატნიკი მინდა წარმოვადგინო დღეს და მან გახსნას ეს საღამო. ხო ბატონო ტომბო, სრულიად ახალი მიმდინარეობით შემოგთავაზებს დღეს თავის ხელოვნებას. ქალბატონებო, მე მინდა პირველ რიგში ახალი ჩემი მიმდინარეობა გაგაცნოთ, კერძოდ კი SMS პოეზია. SMS პოეზია. თქვენი ნებართვის. ეს სრულიად ახალი მიმდინარეობა. თქვენს ანგარიშზე დარჩაო 2 ლარი და რაცხაო. ფული ჩარიცხე სასწრაფოდ, აპარატი დგას საცხაო. ხო. ძალიან. აი კიდეც მეორე ჩემი შედევრი. გსურთ შეიძინოთ ბინა ვაკეში. მაშინ აიღეთ სესხი ბანკებში, ან დოლარებში, ან და ლარებში. მერე გააიბეთ ქვეყნის ვალებში. იჩქარეთ 17 ოქტომბრამდე. რა კარგია, კარგია. ერთი კიდევ ასეთი მშვენიერი SMS ლექსი. ტობიტო, გუგა ვარ 5 ლარი ჩამირიცხე. აუ ამან ხო შემიკლა ხელში ამ ეს ამან წაიღო ტვინი რა. ნუ ზოგი ლექსი შემაწუხებელია მე მესმის. ზოგი ლექსი ძალიან შემაწუხებელია. მინდა ჩემი კიდევ ერთი ახალი მიმდინარეობა გაგაცნოთ თქვენ. კერძოდ კი საათობრივი პოეზია მაქვს და ერთ-ერთი შედევრი ამ მიმდინარეობისა. 9 საათზე ავდექი, აღარ მინდა ძილი. 10:20 წუთია დავიბანე პირი. 10:15 მოვიხოცე ცხვირი. ზუსტად 10 შესრულდა ვჭამე კარტოფილი. 11:15 წუთზე გამოვედი გარეთ, იმიტომ რომ 20 წუთზე ტაქსი დავიბარე. ტაქსმა დაიგვიანა 20 წუთი გდეტა. 11:15 ტაქსს ვაგინე დედა. 12:05 წუთამდე მძღოლმა ყური დამიგდო და 12:10 წუთზე უკვე წიხლქვეშ გამიგდო. 12:30-ზე მძღოლი სუფლად გადელდა, 12:10 აკლდა და ჩემს თვალებში დაბნელდა. 9 საათზე ავდექი, აღარ მინდა ძილი. 2 წუთში გავიხეხე დარცენილი კბილი. ფანტასტიკურია. მე ძალიან მომწონს. არაჩვეულებრივია. არაჩვეულო დიდი მადლობა ტომბოია ურიატნიკს კიდევ ერთი გულების სალამი და აპლოდისმენტები მას. სხვათა შორის მე მინდა ვთქვა რომ ჩვენ ძალიან ბევრი ახალგაზრდა თვალსაჩინო წარმომადგენელი მყავს და ძალიან ბევრი პოეტი გამოჩნდა ასპარეზზე. არა მარტო საქართველოში ახალგაზრდები, ის კი არა და გავიგე ამას წინათ ლონდონში ყოფილა ძალიან ნიჭიერი პოეტი და პიესებს წერს და აი საოცრად თურმე უდუხს ნიჭი პოეზიით. ვინმე უილიამ შექსპირი. უილიამი? კი. რას ლაპარაკ უილიამ შექსპირი გარდაიცვალა უილიამ შექსპირი. განუტევა. რას მეუბნები? სული განუტევა. მართლა? კი, ცოცხალი აღარ, მე ნამდვილად ვიცი, ზუსტად ვიცი ეს ინფორმაცია არ არის ცოცხალი. როდისაა ბანაშვიდები? ბანაშვიდები დიდი ხნის წინ გარდაიცვალა სხვათა შორის. ვერ მეტყვი შეგაიკაცო მერე? რა გამოვიდა ეხლა ვერ უხერხულში ჩავარდი ფაქტიურად. ფუ, ახლოს ვიცნობდი არა მე დედამისს კაცო, ზოია შექსპირს. ძალიან კარგად ვიცნობდი. რაღაცა ვუზავდები, რაღაცას იმას ვიზავდი, რა გამოვიდა ეს? კაი, ნიში მოელევდა. მოდი მე მინდა გავაგრძელო ჩვენი საღამო და სცენა დაუთმო არაჩვეულებრივ პოეტს ასევე. ბატონი ვასილ გამოქვაბული მინდა მოვიხმო სცენაზე. ჩემო კარგო. მეგობრებო, მე როგორც ყოველთვის ახალი მიმდინარეობის ფუძემდებელი გახლავართ და არ იქნებით და თქვენი აჯობებს. ხო, ნამდვილად, ესე იგი ახალი პოეზია, მოქმედებითი პოეზია, როგორც ყოველთვის, დიახ, მოქმედებითი პოეზია. მღზნებარე პოეზია. მგზნებარება ჩვენთვის არ არის უცხო. დიდი სუფრა გაიშალა. ყელს იღერებს თამადა. უცებ სადღაც დაიყივლა მოხარშულმა მამალმა. ამის ხმაზე ბოძს ხელიკრა ასდებულმა მაყარმა. აქეთ ტოლი არ დაუდო სიძის დეძის ბაკალმა. გატირია პატარძალი, თმებში მიწვდა. იმას სიხლი უთავაზა გადააგდო სკამიდან. რა შედით, კაცო? ამას აქეთ მოუბრუნდა, ამოაგდო შარვლიდან. მერე ფატა შეისწორა და გადავიდა სახლიდან. ისია, ისია, ქალი ლამაზი. როგორ შეიძლება? ეს რა ვნახე? ბრავო! ეს რა ამ ხნის პოეტი ვარ, ეს რა სულ გამოქვაბულდა ეს კაცი, კაცო. აბა კაცო, აბა მოაშორეთ საერთოდ აღარ არ ვიცი, არ მოიცე იცის ღონისძიებებზე, საღამოებზე კაცო. არა და ვითომ იმკურნალა, მაგრამ მაინც ეტყობა. შე კაცო, მე მაპატიეთ. მე მაპატიეთ ბატონებო. მაპატიეთ. მოდით ცოტა დავწყნარდეთ და ხაჭაპური ლობიანი ტუფლის მაზის სპირალი უცებ ხელი აიწიეთ, აქ მყიდველი ვინ არის? არ მინდა კაცო, წადი, მეცეც რომ მე ლექსზე გამიქნა, დამიტყვა, მაგრამ ლექსების წერა. დავწყნარდეთ მეგობრებო. ცოტა მოგონებისთვის მე დაგპატიჟებთ ჩაიზე. აი ხალაც დიდი არაფრის კაცო ალალია თქვენზე. კაცი ბრძანდება. ქალბატონს დაუთმო. ალალია თქვენზე. სასწაული პიროვნება. ესეც თქვენ დალიეთ. ალალია თქვენზე. ცხელი ჩაი, ცხელი ჩაი ტვინისთვის. ალბათ შეიძლება, ხომ? რა თქმა უნდა. შეიძლება დიდი. ტვინისთვის აუცილებელია. ეს იქაა ჩემი. დალიეთ კი ბატონო. აუცილებელია. ო, მადლობთ. ბატონი ტომბოი ინებებს ალბათ. კი, ვინებებ, აუცილებლად ვინებებ. ცხელი ჩაი და პოეზია ჩემთვის ყველაფერია. ძალიან კარგია. ძალიან, ძალიან, არა უშავს პოეზიას ყოველთვის ახლავს რაღაც ექსესები. ცეილონის. მაგაზე ალბათ ცეილონია. ასე. რა უხარისხო ჩაი გამოდის, კაცო, საერთოდ არა აქვს ფერი, რა უბედურებაა. სხვა არაფერი არ არის. ეხ, კიდევ კარგად ვართ. აი ჩაი. კარგით მეგობრებო. გავაგრძელოთ ჩვენი საღამო. მე ერთი რაღაც მინდა ვთქვა. სხვათა შორის შაქარი რა იყო? ცივი ხო არ არის? შაქარი. არა, შაქარი ცოტა გახსნილი არ არის კარგად. ეს კაუზების პოტონა სულ ავიწყდებათ. არა უშავს, არა უშავს. ერთი წუთი. აგერ ჩემო კარგო. აჰა. მოურიეთ და იყოს არა. დამაგრე ერთი მანქანა. კი ბატონო, სოლი იყო მე მგონი. სოლი იყო? კაია. აი კი. კი ბატონო. კარგია უკვე, კარგია. ბატონ მიხეილ ბუნდოვანს ვთხოვ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. მოგესალმებით ცისკა ბატონთან მოთამაშე პოეტებო. მოგესალმებით პუბლიკა. სალამი თქვენსკენ მოიკითხეთ კი ბატონო. გაიხარეთ, როგორც იცით, ჩემი მიმდინარეობა ძალიან პოპულარული გახდა მხატვროზია, მხატვრობისა და პოეზიის სინთეზი და მინდა ახალი ჩემი შედევრები წარმოგიდგინოთ. ძალიან საინტერესო და ყველასათვის საყვარელი ნაწარმოები. დიახ. 13 ლუდოვიკო კედლიდან იყურება. და შემდეგ უნდა დავხატოთ ციცასეფერება ლუი მეთოთხმეტე. ვმუშაობ ამაზე. აი მე ასევე მაქვს ისეთი საინტერესო მიმდინარეობა ეს გახლავთ კომიქსის მიმდინარეობა ბატონებო. ესეთი ვთქვათ, ქარიქრის. ფანტასტიკური. მინდა გითხრათ, დიახ. ხეთა რიგს და ხეთა ჯაღს ნუღა დამახატიებთ, ესეც ფანტასტიკური, აი, შემოღამება მთაწმინდაზე. საინტერესო. აი შეხედეთ? შემოღამება მთაწმინდაზე. მთაწმინდაზე, კი ბატონო. ძალიან კარგი. ასევე ვმუშაობ გამონათქვამებზე, აფორიზმებზე და ასეთ ქართულ ანდაზებზე ალბათ. ანდაზებზეც, დიახ. აი ესეთი გამონათქვამი. მაგალითად, ყორღანაშვილს ქარაფიდან ხელი ჰკრეს და გადაფრინდა. ფანტასტიკურია, აი. ჩვეულებრივია. დიახ. კი ბატონო. აი მაგალითად ასეთი. აი გაჭირვებულ კაცს ქვა აღმართში დაეწიაო. ბრავო, მე პირადად ბრავო. მე აღმართი მომეწონა დიდი მადლობა. განსაკუთრებით. აი ცხვარი ცხვარიაო, თუ გაცხარდა ცხარიაო. ჩემო ბატონო, აი კი, კარგია. ცხვარი ავტომატით გაცხარებული ცხვარი ავტომატით. ძალიან კარგი. ჩემი საყვარელი ანდაზა ბატონებო. შორი გზა მოიარე და შინ მშვიდობით მიდიო. მანახეთ, რა, მანახეთ. აი. ბრავო. ბრავო, მართლაც საინტერესოა. სულ ეს იყო, მე კიდევ ვიმუშავებ და ისევ გაგახარებთ ჩემი ახალი ნაშრომები. დიდი მადლობა. მადლობთ. მადლობთ. ბატონი ჯემალი, თუ შეიძლება დაგვეხმარება დღეს თავისი პოეზიით. კი, ხო, ბატონო ჩემო. ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ჩემი ღმერთო ჩემო, ჩემი წიგნა კი მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო დროს დეპრესია შემომაწვა მეგობრებო. დავიწყე დალევა. სმას მივყევი ხელი და ნუ ჩემი პოეზიაც უფრო ესე ვთქვათ, ნასვამ მდგომარეობაში იმყოფება და დაწერილი მაქვს ესეთი ჟანრი და პოეზიას უყვარს ლოთები რა. კი ბატონო, დავიწყებ თუ შეიძლება, ვერც თავს აღარ მოგაწყენთ, კარგით, დავიწყოთ. ესე იგი გადავკრავ სამჭიქ არახს. ო. და მე ბინდება გონება. მერე ქალებში გავივლი, მახინჯიც მომეწონება. ყველა სასმისი დავცალე ჭინჭილაა თუ ყანწია. გუშინ ტუალეტში მეძინა. კი მოვიწამლე პაწია. იყარეთ, კი ბედნიერეთ გიცოცხლოთ მამა პაპანი. სუფრა აქვს წიგნში გაშლილი ფაქტიურად. ახლა უყურეთ ამ ღვინოს სად გაადინოს ტყაპანი. აბა. ტყაპანში კუჭი იგულისხმება ალბათ, ვინო ტყაპანს კუჭი ადენს. ხო იცი ტყაპანი? ტყაპანი კაცრავად. ბრავო! ეს რა საოცებაა, ღმერთო ჩემო. ფანტასტიკური იყო. ეს რა საოცრებები ხდება დღეს? დიდი მადლობა, დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. არაფრის. აი სხვათა შორის რითმი ვნახე დაგდებულია ამას წინათ ვისი იყო, არ ვიცი. ხო, მგონი სტუმრები ა, სტუმრები მოვიდნენ ჩვენთან. აუ, დიდი სალამი ჩვენ აი ნამდვილი მეგობრები დღეს დილას დამირეკეს. ფშავიდან მოვდივართ, როგორც კი გავიგეთ, აი ავტობუსს დავერძები და მოვიგე თუ ცხელები ჩამოვიდნენ. მართლა დიდი სალამი თქვენს მობრძანებას. სალამი თქვენს ყოველ დღეს. სიყვარულში და სიხარულში ვნელახოს ერთმანეთი. ახლა არ ვიცი მე რა გაქვთ მომზადებული, მაგრამ ექსპრომტად თუ შეიძლება რამე კი ბატონო, გითხოვთ. აუ, თქვენი კაფიები მოენატრა ჩვენს მსმენელს და მოყვარულს პოეზიისა ხალხს და თუ შეიძლება დიდი საოცრება მართლაც თქვენი ჩამოსვლა დღეს. დიახ, საინტერესოა. სიტყვა უთხარ. მთაში ფშავლების ბღავილი, ბარში არაგვის ხრიალი. იქვე ქვაშთა შღრიალი, მთიდან ნაშური ბრიალი. სოფელს მაუდის ქალ-ვაჟნი, დიაცნი წითამთვლიანი. მტერმა ალესა ხანჯალი, გამავკარისე ჩავცალი. ხინკალს მაუკათავია, დავლი არახ ჩიპივაჩი. შაბა მაგებდნენ ზამთარნი, სიბნელის გადმონაშთქლარნი. ფიცარს ავარდა ლურსმანი,. გამომეპარა გუსმანი! ბოდიში მომგზადებლები ვართ და. ბრავო! ბრავო! ბრავო მეგობრებო! ბრავო! ბრავო! დიდი მადლობა. ჩემო ფშაველო მეგობრებო, დაბრძანდით, დასხედით, გავაგრძელოთ. ცოცხლე დიდხანს იყავი, გეპატიჟებით ჭამაზედ. მადლობთ, მადლობთ. წოდი შეგიწვის შამფურზე, უნდა გაჭამო დილამდე. ჯერ დავამთავროთ საღამო და უარს ნუ მეწყვი აქ ხანჯღავ. ჯერ დავამთავროთ საღამო. ავანგრობ ბაცდარას. ხინკალს მოუკართავია, არ უნდა შეგჭამა რაო. მე მინდა ჯერ ჭამა დავამთავროთ. უარი გადმა მამესმა ყურსაი. არა ხდება გიაო. არა ბატონო. დაგიჭირით. არა მოდივარ, კაცო, მოდივარ, თქვენ მიზან მოდივარ, მოდივარ, შეჭამდა. თქვენ მიბრძანდით და მოვდივარ, შენთან მოვდივარ, მოვდივარ. ვახტი ვაჭერე. მიდი მოვდივარ, კაცო. აბა ესე ისე თქვენ დაბრძანდით გააგრძელეთ საღამო, მე მივალ. ჯობია თქვენ დაბრძანდით ბატონო მიხეილ, უხერხულია არა კაცო, მე ვნახავ, დავლოცავ და მოვალ, თქვენ გააგრძელეთ ხელმძღვანელი ხარ დღევანდელი. არა კაცო, შემგან არ გამოდი. კაცო, ჭამის ხამები ხომ არა ვართ ეხლა? მე წავიკითხე ყველაფერი, მე გავიდო. კაცო, ჭამაზე ხო არ არის ლაპარაკი, უბრალოდ უხერხულია ადამიანებთან. მართალი ბრძანდებით. კარგი, არავინ არ გავიდეთ, მაშინ დავსხდეთ. დავსხდეთ ყველა. კი ბატონო, დავსხდეთ. არავინ არ გავიდეთ, დავსხდეთ. დღევანდელი საღამო შიშები ხო არა ვართ მართლა? ნორმალურად. მუცელი ხომ მთავარი არ არის? ხამები ხო არა? კი ბატონო, გადავიდეთ საქმეზე. გამანერე, გამანერე. ვის მამითლევს სახლში ნეტარ არანაირი გოგოა ვინ არის, ანუ რა ოჯახის შვილი არის, დედა ვინ ყავს, მამა ვინ ყავს, ასე რომ მოათრევს ვიღაცას. რანაირია და ჭრელია. რანაირი ვინ ყავს დედ-მამა, შენ გეიგე რამე მითხარი თუ იცი. როგორც თქვა ბავშვმა, დედა მუშაობს ეკონომიკის სამინისტროში, მამა არის ფილოლოგი. ფილოლოგი? კი. დედა საიპოვა ეს ფოე ხალხი. და მოგიწევს ახლა ეს. წადი გამოიცვალე, რას გავხარ კაცო, ასე ხო არ დავხვდები იმათ. წადი. ზევით გევიხთი მაშინ ამას და ქვევით ზევით მეცვა. გაცვია პირიქით ეს გეიხადე და შემოდი მერე. კაი, კაი, მე ვიცი თუ არა მოვაწისტუმრები. მოდი ლაშა. გამარჯობა, ნანა. სადა, ე, რა ჩამოსულ, მაგე? ჯერ არ ჩამოსულან, არა, ველოდები, ახლა უნდა მევიდნენ უკვე წუთი წუთს. ანუ რეგია, ორი კვირა და რა კაცია, ვინა, სად ადის, სიმონ, რა უნდა ვერ გევიგე. რა ვიცი, სად ხარ, კაცო, გამოდი, ლაშა მევიდა უკვე, ეს. გამარჯობა, ბიძია, ლაშა, რა ვარ? რა ვარ, ციტოვი. რა ხდება, ციტოვი, გამაგებია, ეს რა ვინ მოყავს ამას, სოლად მითხარი ეს? ვინ მოყავს, არ იცი ბიძია, ვინ მოყავს? ძმაკაცი შენია და კითხე ვინ მოყავს. არ დაურეკია ორი კვირა და რა ვიცი, ვინ მოყავს? არ დაურეკია და ის მოყავს, რა ქვია? რო უყვარდა ეკა. ეკა. რომელი ეკა? თბილისელი ეკა ყავაწრუპია? ყავაწრუპია თუ ვინც არის? მაინც იგი მეიყვანა ბიჭო, ვინა, ბიჭო, ეგ ასე, მე შვართი ბავშვები ვიყავ და ფუ მოსაკრავი არ მყავს ახლა ბიჭო. აი, კაცო, გამანებე თავი ბიჭო, მაგას არ დავეძებ, ჩიტოვიჩმა ნახეთ, ეგ ეწყება პრობლემები ქვეყნის, სიმონ, ხო ვიცი მე. პრობლემები გექნება ქვეყნის ახლა, შენ. აი, ისა გეიწია. რა ის პრობლემები მექნება? აუ, იგი ახლა იმას არ იცნობ, შენ ყავა მომიდუღე, ესპრესო მინდა, ლავასა მინდა, აქეთ ყავა, იქეთ ყავა, აქეთ ყავა, იქეთ ყავა და მე გეშლება ნერვებს ვიღაც. რო კითხო, ამ თბილისელებს არ უყვართ ეს ქუთაისიდან რო ჩამოდიან აქ იმეღარგებულობენ, მერე წასვლას რჩებიან აქანა. გაჩერე, იცი, იცი. იგი ვარ. მაგისთვის მე მე უნდა მაგის ყავაწრუპი რა მოაღვანიე ყავაწრუპი მე მინდა გონია შეხედე ახლა ესე. გეწყება ჩიტოვიჩ პრობლემები გეუბნები შენ. აი, დედა გენაცვალოს, რა გოგო მომიყვანა. ეკა. ოი და ზმუკი. ყოჩაღ ყოჩაღ დედიკო, რა კაი გოგო. კი, მამა გამემეცხვე სპეციალურად. გამარჯობა. აი გოგო. მომბრძანდი, მომბრძანდი. კი, ჩემ მოდი. გადაიხანო, მიყვედე თორემ. ნუ მებრუნდები ფეხებში, ნუ მეკები ფეხებში. ახალი ძალიან. საჯექი დედიკო, მოდი აქ. გეუბნებოდი, არ მეიყვანოთ ხო და მაინც მეიყვანე და. მე იცი რა ლაპარაკია, ახ სახლში მყავს უკვე მოყვანილი და. აი, რაღაც ხო არაფერი გესიამოვნება მამა, შვილო, შენ გენაცვალო. მე იცი ახ რა ჩემი რაც ესიამოვნება მე ვიცი მაგას და იქნება ყველაფერი. ეკა დედიკო, ცივი კამპოტი. არა, დიდი მადლობა. რა შემოგთავაზო ახლა მითხარი, რა არა, ნუ შეთანხმდებით, უბრალოდ ყავას დავნე. ყავას. რა გაია? ყავას. ე დაიწყო პრობლემები უკვე. რომელ ყავას დალევ მითხარი? რა ვიცი, ან ესპრესოს დავლევ, ან ისა, რო იხსნება ბოლომდე რო ისმება თუ რო რჩება შიგნით? რომელი გინდა არა, ან ესპრესო მოგიტანეთ, ან კაპუჩინო, ან თუ არა და ფოთოლხმის ფრეშს დავლევ. ერთი წუთი. რა ფერი თქვი? ფორთოხლის ფრეში. ბოლოს მითხარი, ფორთოხალი ფრეში. ფრეში, ფორთოხლის. რა არის თუ იცი? ეს თბილისური მესმის, მაგრამ ვერ ვლაპარაკობ. ვერ ვამბობ. მაგრამ ისე ყველაფერი მესმის. არა. მომისმინე? არა ის გაქცეულ თბილისელს მოვაბრუნებ, ნუ გეშინია, შენ ფორთოხალი უნდა რაღაცნაირი. მიდი. ხო, უზიჩ. მეიყვანა, ბეჯა, მეიყვანა, ხო. იგი მეიყვანა, იქ ყავაწრობია რო არის, ეკა, ხო, თბილისელი ვარ. იგი მეიყვანა, ხო. მაგას არ დავეძებნა, დათოია მეცოდება, ბიჭო. დასუსტება ახლა მაგი. რატო დაბახა იმ გოგოს შენ ჩამეიყვანე ერთი თვე რო გინდა? რა, ეგია, რა ქნა ახლა მე ვეუბნებოდი, მაგრამ არ დამიჯერა და არ ქნა რა. კაი, იცი რაც. მე ვიდრე რა გინდა და დედიკო, ეკა, კი არ გეწყინოს ახლა რაც ხას გეტყვი. დიახ. ამ რამე გაქვს წამოღებული სხვა ტანსაცმელი თუ ეს გაქვს მარტო? ხო, რავი, ესე ვარ მოსული. არა, ცუდად ახლა იყოს რა. მე იცი ერთი წუთი. რა იყო? აქანა სტუმრები უნდა მევიდნენ ახლა და რა იცი ვინ შემოვიდა, ესე რაიმე, რას მიიფარე. ვლაპარაკობთ, ესე ეს ასე მიიფარე, ჯობია ხა უთხარი შენ რა. აი რა რო შემოვა პირველ რიგში რა შეიძლება. არ მომჩვეული რა. მე რა უნდა მიეჩვიო, მე რა შო. სუცველი არის. შენ გენაცვალა მამა, ხო, დღეს შემოხვედი ეგერ ჩემ სახლში, მაგრამ მომეწონე ისე, რომ მე ამ სახლიდან არ გაგიშოვ შენ. ჩემმა დათოიამ რომ მეინდომოს და წავალთო და სხვაგანო გოდოუწრიახებ ხელებს და მაინც არ გაგიშოვთ არსად. რა? ვერ გავიგე. გოდოუწრიახებ ხელებს და არ გაგიშოვთ არსად ამ კანები დათო. უკაცრავად ვერ გავიგე, რას უზავთ? გადაუწრიახებ ხელებს და არ გაგიშვებთ არსად. მეისმენი ახლა? თუ არ უთხარი თბილისური არ გაიგია ჯერ ჩემ რა მაგ ნავისუფლები რა. ეკა დედიკო, მომისმინე? დიახ, ისმენთ. ახლა ჩვენი ოჯახი იყო ყოველთვის განთქმული ესეთი სტუმრების დახვედრით, პურმარილით, გადასა ასეთ სუფრით კი არ უნდა გვხვდებოდეთ ახლა ჩვენ ოქროს სუფრა უნდა იყოს გაშლილი, მაგრამ აღარ არის ის დრო, იმიტომ რომ აღარ იპარება იმდენი. აი შეიცვალა, სხვა დრო არის, შეიცვალა. სხვათა შორის ჩვენი ოჯახი არის განთქმული პატიოსნებით. აი გარშემო იქ ნოდარა, იქ ზურიკო ყველა სამ-სამჯერ, ოთხ-ოთხჯერ არიან ნასამართლევი ყველა. ჩემი ნიკოლოზი არის ერთადერთხელ ნასამართლევი. ისიც ნახალკა შეტენეს. თორე არაფერ შუაში არ იყო. და მერე ზონაზე რო იჯდა გენაცვალე, ერთი პერედაჩი არ შემიგზავნია. იქ აკეთებდა ყველაფერს და იქედან მიგზავნიდა პირიქით აქ რასაც ხედავ, ყველაფერი არის ამის გაკეთებული, ზონიდან გამოაგზავნა პირდაპირ. ესეც. აი არ ესეც იქედან გამომიგზავნა. ყავებს უყურებდა იქ და ისე მაცადე კაცო ლაპარაკი, მაცადე. სტუმარი იქნება და კი არ მიიფარე. დამაჯინა, ერთი წუთი, სტუმარი მოდის და მიიფარე რა რაღაც. ვა, მიიფარე, მიიფარე. რა შეია? შენ რა გინდა ქა, ბიჭო, ცალი მეიყვანა, ამა კამაწრობია, სიონ. ვეუბნებოდი, არ მეიყვანა. დათო, სულ მე. მეიყვანა და. აი, რაც სულ ები ხო მეიყვანა, თუ მეიყვანა და დათოია, ბიჭო, ცოლი თუ მეიყვანე არ უნდა ვიცოდე? გილოცავ, ეგონში, კაი ყველა გილოცავ. ვეუბნებოდი, მე აგინდამს მაგრამ მაინც მეიყვანა და. ბიჭო, ბედნიერების დღე გქონია და ღმერთმა გამბედნიერო, სულ მაგრამ. გისმენ კარლოვიჩ, რაშია საქმე? შეიძლება ხა თლათ ამის დრო არა, მაგრამ რაც ხა შემძროლი ვარ ბიჭო, მანქანის 12 აი კლუჩი ხო არა? 12 აი კლუჩი, კი, გამიჟია მე გამოდი. სულ რა არის, მაგრამ გასაკეთებელია მანქანაც. ბიჭო, მოდი ეგ. ბიჭო, ვეუბნებოდი, ნუ მეიყვან ხო და მაინც მეიყვანა ეს. ბიჭო, ხო მეიყვანა რა. ახლა ეს ხარ. აგე რა. გახდა კაც. აუ, ამან კლუჩი მომიტანა მართლაც. მიდი და აი, მადლობა, რა, მე მგონი წავა. ხო, გაცილე. აი, კარგად, კარლოვიჩ. გაცილე. გილოცავ, გენაცვალე. ბიჭო, ვეუბნებოდი, ნუ მეიყვან ხო და მაინც მეიყვანა. მისმინე? ხო, რა მინდა მამა რო გითხრა. მე ვეუბნებოდი, მაინც მეიყვანა და. მამა გენაცვალოს რა მინდა რო გითხრა ხა მამიკონა? ეს სახკარი შვილო და ეს ყველაფერი არის თქვენი. დიახ. რაც გინდათ, რა პერაც გინდათ, მეიხმარეთ ისე. კაი კაცი ხარ, მამა. გინდა რემონტი გააკეთე მამა. გინდა ავეჯი შეცვალე ყველაფერი ახლა, გინდა ტელევიზორი დამიდგით კაი პლაზმური სპალდაში. რა პერაც გაგეხარდება, მამა ისე გე თქვენი ეს რომ მორჩები რემონტს თუ გინდა მე მანქანაში იავლე ხელი გაპრემონტი უნდა რაღაცა. ხო, ასეა მამა, რო უყურებ შენ ნოლიდან დავიწყე მე ყველაფერი, ნოლიდან. მართლა? ნოლიდან და ანუ ახალი შექმნილი გაქვთ ოჯახი? შენ ამას როგორ ღადაობს? იუმორისტება აქვს. რა იყო? რაიმე ჩემები არიან ქვევით, მანქანაში მელოდებიან და დამავიწყდა. ვინ შენები არიან, ე მშობლები? მამა ჩემი და აი, შენ დაწყდარდი შვილო, შენ რა ოჯახში ხარ, რა განა და რა უბანში ხარ? ნუ ის წელიწადი რო იყოს, შენებს ხელს არ მოკიდებს არავინ ქვევით. ერთი წლის მერე ჩადი დახვდებიან თავის იციან ვის მაგრამ მაინც რო ჩავიდეთ, ჩავაკითხო. აი, დაჯექ შენ. რა, შენ გავაკეთებ. სტუმარია ვიღაცა. ვიყავ, გამოვ. ახლა გავაკეთებ. რა შაია, ბიჭო. ვეუბნებოდი და მაინც ეგ მეიყვანა. მოკალი და ვერ ვიჯერე, ბიჭო, კიდე დათოია ცოლი მეიყვანა, ბიჭო. ვეუბნებოდი და მაინც ეგ მეიყვანა. ბიჭო, მოდი, აგე რაფერ გამახარეს. მე ლაწირაკი ბავშვი ნახე, ჩემ ხელში გაწილი ბავშვი, ბიჭო. კაი კაცი ხარ, შენ გენაცვალე, რაფერ გამიხარე, კიდე ერთხელ გილოცავ, მე მეორედ გამახარე დღეს უკვე. კი ვეუბნებოდი, მაგრამ მაინც ეგ მეიყვანა, არ შეიძლება გამოვაკლებ ახლა. ხომ მეიყვანა ბიჭო და რას და შეიძლება ხა ცოტა ამის დრო არაა, მაგრამ არ წევიდე 12-იანი კლუჩი და იქნება 13-იანი ქონდეს და 13-იანი, არის კი, არის 13-იანი, გამიშვი. რა ბიჭო, იმისთან არ იქნება 13-იანი კლუჩიც იყოს და. ასე არ გაგვიბედნიერა და კი. აუ ბიჭო. ბიჭო, ისე კი ვეუბნებოდი, ნუ მაგრამ აა 13-იანი. მართლა მომიტანა ბიჭო. კაი, კაი იქნება წავიდე ბიჭო. მე ვიყავ, გავაცილე. გამახარე სულ კაი ამბები გამეგონს თქვენზე გენაცვალე დათუნია ბიჭო, ჩემ ხელში გაზრდილი. მადლობელი ვარ. ვეუბნებოდი და მაინც ეგ მეიყვანა და არა უთხარი რა. შეიჟანგება, ვეღარ მოხსნი იმას. მე ვეუბნებოდი, მაგრამ მაინც ეგ მეიყვანა და რა ვქნა. მე ხო მეიყვანა ბიჭო რა. მე ისე კი უთხარი, მაგრამ მაინც ეგ მეიყვანა და ახლა რა. ე შენები ქვევით თუ არიან? შვილო, ჩავალ ახლა მე და ამევიყვან, კი, უბრალოდ ჩადი ერთი ლაშა, ვიცი, ჩადი ერთი ამის შენები. შენ ამ ერთხელ ჩადი, შენ შეიძლება. ო, ამ ერთხელ კაი მე ჩავალ. გამოწყობილი კაი ხარ და. არ მოგვია რა. ვერ გავიგე, რაღაცა არ მოწონს, არა. რა არ მოწონს, არ ვიცი. აუ იცი რა მაინტერესებს, აი ყველაზე ძალიან იცი რა მაინტერესებს, ახლა რომ გამოგყევი და ჩამოვედი ქუთაისში და ვართ აქ, აი კლუბები არის, ან სად შეიძლება რომ გავერთოთ, აი რა უნდა კლუბები არა, ეგ სადაა აქ ქუთაისში კლუბები? გართობა და გითხარი რომ დატოვე თბილისში და ჩამოდი ქუთაისში და კლუბები და არ შემიძლია რა მე ესე ცხოვრება რა, ცეკვა და სიმღერა რომ მომინდეს და გართობა რა, ბიკენტია საქაბაბეში გავერთო? ეს ბიკენტია საქაბაბეში შენნაირებს გართობილა და უცეკვია თუ რა იყო, რა ლაპარაკია რა დამანებე რა. ის საერთოდ რა ხდება, მაგრამ ჯერ ერთი პერსპექტივა რა, რო ჩამოგიყვანებ ასე კი არა. რა პერსპექტივა უნდა მქონდეს? ნიხრიკიას სასადილომ გამოაცხადა მენეჯერზე. ვაკანსია. და შეგიძლია რომ იქანა მიხვიდე და ვაფშე დაგაწყებიო მენეჯერად მუშაობა. ჯერ ახლა თავიდან მენეჯერი იქნები და მერე თუ კარგად იმუშავებ, შეიძლება ნიხრიკია გახდე თვითონ. რეებს ბოდიალობ შენ რა ბოდიალობ, გეუბნები ისე ველაპარაკე მე და საუბარი არის მაგაზე და მშვიდობა. ჩვენ გინახეთ, ჩვენ გილოცავთ ქალბატონო, რა ვიცი. გილოცავთ. გილოცავთ ქალბატონო. ეს, ო, კიდე ბატონო. შენ კაცო ასე კი, კი. აი, აი, კაი, კაი, არ გინდა. ესე იგი. ამიტომ შენ კაცო. ასეთი ამბავი თუ იყო, გეთქვათ. მობრძანდი, გენაცვალე, ჩემ, ესე იგი, გავგიჟდი, კაცო, გავგიჟდი, ეს ბიჭი მომეწონა ძალიან რა. ესე იგი, ჩემმა დათოიამ ისე დაგახასიათა. ისე რო შევხვედროდი ქუჩაში, ხო არ გიცნობდი, მერე მაინც გიცნობდი რა. მართლა რო შეხედავ პიტანო ჩამოყალიბებული. შეგენაცვალე, ჩემო. მამო. აბა. მამო, პიტალო, მამო. მოიცა, პიტალო რა არის? მამას, სანამ მუჩს დავატაგებ თვალსა და თვალს შორის. კაცო, შენ. პიტალო რა არის? პიტალო, მამა, ამა ერთი წუთი. არაფერი ისეთი. იმას არ შეიძლება, ჩემო, შეხა სვეტსკი ბიჭია და რა ის პიტალო და აბა რანაირად უნდა ვთქვა, კაცო? პიტალო. კი კაცო, პიტალო. ძალიან ისეთი ამბავი ახლა უცებ შემოგეჭერი, მე არც ვიცოდი უბრალოდ. დამბრძანდი, ჩემი ხელით ნაკეთებია ყველაფერი გემრიელი. გამოდი, გამოდი. საშა, მიხედე ახლა, არა, მაქედან დამბრძანდით, დამბრძანდით. აქეთ სიცოცხლე, სიცოცხლე. აქეთ ეს მოდი, არის კარგი. იყო სამზე ოთახიანი მოდი, აი. ახლა ეს. მოდი, მოდი. ეს არის არასტანდარტული, კაი ისეთი ნათელი ბინა. მიხედე, არასტანდარტულად წამოვატეხლი ახლა. ესე იგი, გაჩერდი, კაცო, თუ არ მირთვით ყველაფერი, ჩემ. მე ეს სხვათა შორის ეს წიწილა სოფლის არის, სერიოზული და სხვა ამას თავისი ისტორია აქვს, ამ ხელები იყო ბიჭო ორ-ორმანეთად ვიყიდე. და ეს კი ბატონო. ამ ხელები იყო და მერე გავუგზავნეთ. დათოს ბებია სოფელში. კი ბატონო. სოფელში და იმან გაზარდა ასე სტუმარი რომ მოვა და ეს კვლავ მერე. ისე ხო, სტუმარი ეს ხაჭაპური სხვათა შორის გადასარევი ამის ყველი გენაცვალ. ხპო ვიყიდე. მაგარი ხაჭაპურია. ხონში ბაზრობაზე გავუგზავნე ბებია. ბებიამისმა გაზარდა და იმის ძროხის ყველი არის ახლა ის ხო გახდა დიდი. მატიანია, და იმის ძროხის გასიჯეთ ნატური ეს მატიანია ფაქტიურად. გენაცვალ გეუბნები. ეს ფხალი. ეს უისტორიო ფხალი რა მომიტანე ახლა რა არის ეს? ამ დღეს არა, აქ ისტორია? რა მოხდა მასეთი? ის და ყველა კიდევ გავახდე. მოწყალი და ვერ ვიჯერე ბიჭო, მართლა მეიყვანა, აი დათოია, ბიჭო. მეუბნებოდი მაინც მეიყვანა, კაცო ბიჭო. მაგას შემიძლია უკვე ეს. და ხელცარიელი ამოსულა კუჩი დაგიბრუნეთ, არ წევიდე ეგ ის და იქნებ მეიცა ჯერ ბავშვს მოვულოცო, კაცო, აფერი მესამედ გამახარე დღეს უკვე. მეუბნებოდი, მე მაგრამ მაინც იგი მეიყვანა და კაი ბავშვია. ეგი. გილოცავთ კიდევ ერთხელ მეიყვანა, მაინც ხა ხომ მეიყვანა, ბიჭო, რას დეეძებ, გილოცავთ კიდევ ერთხელ. არისო და საწევი ეგ სად ავდო? აგერ არის ადგილი და დავდებ აგერ. მომეცი მე, რა რა კლუჩი რომელი გინდა მითხარი, რა ზომა, რა გამოვუტანე. მე არ დავეძებ კლუჩ პატარა ბავშვებს დავლოცავ, აგერ და გავალ, კაცო და იყოს 14-იანი ან რამე. არ სხვა არ ჭამ, არც იმ გაწუხებ, ბავშვების დალოცვა მინდა, მაგრამ გეიწიდი. ამაც გადავიცე. მადლობა კარლო ბიჭ მობრძანებისთვის და აგერ არის განსხი სალი კი არა და რა ქვია? სალი? აა პიტალო. აა ხო, ბოდიში. ამ სახლს მეორე სართულის ზევით აქვს. ახალ წლამდე არ ვაპირებდი დალევას, მაგრამ ეგენი არ მოგასვენებენ და. ამიტომ მეგობრებო, ახლა მოდით ეს რატო იწყებს? იმ ქალაქს გავუმარჯოს, რომელმაც ასეთი ლამაზი ბედნიერი დღე მიიღო და ამ ქალაქმა მართლაც დაიმსახურა, ჩემ ქუთაისზეა საუბარი. ქალაქი, რომელსაც უდიდესი ისტორია აქვს. ჩემი ბებერი ქუთაისი მინდა ვატყეიძელო. ქუთაისი. რომელმაც აი ეს ადამიანი გაზარდა, აი ეს ოჯახი გაზარდა თავის დროზე. ხო და ჩემი ქუთაისის ღირსება მინდა ვატყეიძელო. ეს არის ქალაქი, სადაც მართლაც სიყვარულის და ჩახუტების გარდა არაფერი არ ხდება. არა, მართლა არაფერი არ ხდება. სხვა ამას ახლა ვაღიარებთ, სხვა არაფერი არ ხდება ჩახუტების და სიყვარულის გარდა. ქუთაისში, ქუთაისი, რომელსაც დიდი ისტორია გააჩნია, ჩემი ჩახუტების ქალაქია და მოდით თქვენი ჭირიმე რა. მოდით რა. სტალიცა გლუზი ნომერ ვტოროე. მოკლე შინაარსი. რა, არ გინდა შენ ახლა სპორტსმენი ხარ მაინც. მოდით თავის სილამაზეებით გავუმარჯოს, თავის არქიტექტურით გავუმარჯოს ჩემ ქუთაისს რა. კი ბატონო. ჩემო ბატონო, თავის ბაღის კიდეს ვაგრძელებ, ჩემს ბაგრატს ჩავეხუტები. ჩავეხუტები მესხიშვილის თრიალს, რომელიც საბჭოთა კავშირის სხვათა შორის მეორეა. ალბათ გეცოდინება. ის მეორე, ანუ პირველი სად არის აბა? პირველი სადაა არ ვიცი, მაგრამ თბილისში რო არაა ზუსტად ვიცი. ამიტომ ჩემ ქუთაისს გავუმარჯოს კიდევ ერთხელ. კაი კაცი ხარ. მართლა ჩამოაყალიბა გადასარევი. არ სვამ, მაგრამ არ მომასვენეთ და ამიტომ ვიყარი კარლო ბიჭ, ვიყარი. აბა, გიმარჯოს. მიირთვით რაღაცა, მიირთვით. აი, რა მშვენიერი ბავშვი ყავს, თუმცა კი შველივით ის. აბა თან რომ შეიძლება მაინტერესებს ამის. შველივით კია, მაგრამ აი თუ ვერ სხვათა შორის? ჩემო მეგობრებო? მინდა გითხრათ, უფრალად. არ იცი. სული და გულით მინდა შემოგთავაზო და გითხრათ, ჩემო მეგობრებო, ერთი ჩემი ქუთაისი ვახსენე წეღან და ქუთაისის საზერძნელო შეისვა და მინდა ერთი ქუთაისში გემრიელად გაქეიფოთ და რიონის პირას თუ არ გაქეიფოთ, მე კაცი არ ვიყო რა. რიონის პირას უნდა ამოგახრჩოთ ღვინოში, კარგი გაგებით, რა თქმა უნდა. ქუთაისში არ ვარ კაცო ხო ჩვენ. თქვენი თავი მანახა ქუთაისში და მერე მე ვიცი. ოღონდ თქვენ ჩამოდით. ქუთაისში არ ქუთაისში არის, ჩვენთან არის. ქუთაისში არიან? მე გეუბნებოდი. აი! ახლა უნდა ვგებულობდი ამას კაცო? სტუმრები მანქანაში. გამოუტანე კლუჩები, რაც არ გვაქვს სახლში, მოუტანე სულ ყველა კლუჩები მოუტანე და ჩაქუჩიდან უსვარიც და უტანე წამოვა მაღაზიაზე. რა ხდება, გულიო? არ უნდა მითხრა, ვი ქუთაისში თუ ხარ, შუბლზე ხო არ გაწერია, საიდან უნდა მithქვა? უნდა იცოდით, რა ვიცი, აბა. აუ, სასაყვედურო ხარ. გეუბნებოდი რა. მოსაკლავი ვარ, მოსაკლავი. აგე რა. აუ, ამან მე მოგეტანა ხვალ აიღო მას ხვალაც. მიეჟანგე, ვეღარ მოვაძრობ მერე, შენ გენაცვალ. მიდი, აბა ჰე. რა, შენ გავაცილე, რა, შენ კიდევ ერთხელ გლოცავ სული და გულით. ცოცხლეთ, თქვენი ყველას არაფერი ჯობია, მაგრამ საქმე არ იცდის და მადლობელი ვარ. აი ყველა კარგად. ვიღა, ვიღა გავაცილე. მეგნიერების უკრა ქონოდეთ სულ. აი, გავაცილე. კარგად იყავი, კარგად იყავი და კარგად. ნახვამდის, ნახვამდის. კარგად გავლა ბიჭო, კარგად. და კარგად იყავი, კარგად. მადლობა და მიხედე. ოჯახი დამალოციე და მიხედე მანქანას, მიხედე და მერი ამოდი. არ ჩანს ცუდი ხალხი და ჩამახუტე ერთი წუთით და მიხედე მანქანას არ მიდიან. გავაკეთებ იმ მანქანას ხვალ და ჩემოდი მე აი გილოცავთ კიდევ ერთხელ. აი ესე გულია ცანიელი კაც. კი. აბა ცოტა რა ვიცი ახლა რაც შევძელით უცებ. აი შტანგა კი არა, მიდი. ჩვენ ახლა დასადილები ჩამოვედით მაინც. ხო არა, მიირთვით გემრიელად და არ მოგერიდოთ. მე რა მაინტერესებს ახლა ცოტა გავშინაურდეთ კაცო, როგორ არის თქვენთან აქ? ემაზე შეჩემა ალა ცოტა მე რაღაცა ხო შეიძლება შინაურულად ჩემი გზარი მე რომ უი მოყვამრე გენაცვალე აგერ მე უშენ რა შენ გენაცვალე. ვინ არის? ვიღა, შენ ერთი გაჯადი აუ აი და უკაცრავად. მხიარული მამა გყავთ. ხვავი და ბანა გამოჯახს. რა გინდა ბიჭო რა ერთი წუთი მაცალე ხო რა გინდა რა გინდა ერთი წუთი მაცალე სტუმრები მყავს და ამო მიხედე რა. მე მეუბნებოდი, მაგრამ მაინც კი მეიყვანა და რა ქნა. მე ხომ მოიყვანა და რას დაეძებ ხომ მეიყვანა. მერი ამოდი გეხოცე. გამაცანი ერთსა ხათა შავამოწიე პირი ყურე. გამალოცე გემრიელად ჩამახუტე მაგ კალს ბიჭო რას იფიქრებენ სუფრიდან გეიბარე მაგის გავალაპარაკე. ერთი არ გავკადო მერე სალაპარაკო სუფრიდან. ბიჭო გადი ერთი წუთი ფეხი გააგებინე ფეხი. ფეხი გააგებინე რა. აი ამიტომ გილოცავ. მადლობა, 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 წაიგაცლა. ერთი გექნება გათხოვე ხუთი მაინც. გადმოგიგდე ფანჯრიდან. გენაცვალე კარლოვიჩ. გადი. მაგარი კაცია რა. ჯექი მაგა შემოვა მაგა. აბა! შინაურები ვართ ახლა, ყველა დარჩენილია. აბა! გავერთოთ ცოტა. რაღაცა შალად წეკვავ შენ. დოუკარე, მამა, რატო გიყიდე ეს სტოლი? შენი წეკვეთ კაცო. მიდი, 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 მიწეკვე, მე დამაცე, პატარა, გაწვე. კაცო მე დაუკრავ. მიდი, მიდი. მე გამომისწეკვე, გამომისწეკვე. არ უნდა გამოცეკვე და შტანგი შეცდო დოუკარ შენ. მამა ჩემ დას ვიღაცა ეცებოდა მამა. ვიღაცა არის კაცო სიძეა შენი. ეგერა შენ ერთი წუთი ვიღაცა ეცებოდა ჩემ დას ეშმაროდა. შენ კაცო ჩემ დას ჩემ დას ეცებოდა. ბიჭო შენი რა დაგება? ეცებოდა რა ჩემი გამოდი ახლა გამოდი გარეკი. მამა რა შენ კაცო ახლა შენ. რა ჩემ სად არის ეგ? დათოია ბიჭო, რა ვერ გამახარე, მაგრამ სად წასულა? აშლილა უკვე სუფრას ხო გეუბნები, ვერ სვამენ თბილისელები, სიმონ ჩამოგიჯდებიან რაღაც წუთში უკვე დასულები არიან. არა არ დევ, რაც მთავარია ხომ მეიყვანა და. ელო, მოიმატე გოგო? რა მოვიმატე შენ გაგიქრეს გაჩერდი, ელო, ადექი ახტივე. დედა ცივებია, ცივა, გოგო, ვერ იმაშვები, კაცო, ვერ გავშალებ ისა მუხლი დედა. დავიყიდე, უნდა დავართვე. რა სიკვდილია დანთე რა. დავართვე ერთი რა. კაცო, არც ის არის, რა ქვია. არც კლიენტი ეს ოხერი, არც ისა რა ქვია, ყურადღება, არც სამართალი, რა სიკვდილია მართლა კაცო, უფ. მოდი, მოდი. რა, ეს ვინ მოვიყვანეთ, გოგო, ეს ვინ მოვიყვანეთ? რატო არ ის ხელი რატო არ გამიხმა, გოგო? შენი ბრალია. ის ხელი რატო არ გამიხ? ბათუმში ხო აღარ ეს? რა შენი, ხოლო ქუსლები მეყინება. გამოდი, გოგო, არ დაიწვა ფეხი. გიჟი ხარ შენ? აი, ქალო, სულ ესე არა ვარ. სიკვდილი, გოგო, ბათუმში არ გააჩერეს კაციშვილი და ისა რა ქვია, ეხლა აქ მოგადგნე, ვერ გავიგე ჩვენი თუნდაც სამართლიანობის აღდგენის დაწყება, თუ ვერ გავიგე რა ხდება, კაცო? კაცო. რა ხდება, რა არის ეს? უფ. ქალო, იმის ამბავი გაიგე ჩვენი მანანასი? არ ვიცი. მარკეტში რო დაუწყვია მუშაობა? ა? არ ვიცი, რას ამბობ? მანანა როგორი ოჯახის შვილია, კაცო, რა ქნას ქალო, გაჭირვება მანახეო, ხო იცი გაჭირვება რას არ გაგაკეთებინებს, ქალო. შენ რა არ გაგაკეთებდი, არ დაიწყებდი მუშაობას, რო გიჭირდეს ელისო? აი, ყველაფერს ვიკადრებ, მაგრამ გამყიდველად მაღაზიაში მართლა ვერ დავდგები, გოგო რა. მაგას მართლა ვერ ვიკადრებ, რა ვიცი, გოგო, მართლა გაჭირვება მანახეო. ეს ხუთლარიანი ვის შენ დაგივარდა? არა, ქალო, ხუთლარიანს დავაგდებდი, ლარი არ მიჩხრიალებს ჯიბებში. კაცო, რა ხდება? ვითომ ქარი არ არის და. რა სიკვდილია, კაცო? რა არის? რა არის, ბიჭო, რა არის, მან? გადაგატეხა მაგ ანკეს თავზე შენ, ისა მაიმუნო ვიღაცა ვირისთაო შენ. მომინდომა ხუთლარად გულაობ აქ. მაიმუნები, აი ანკეზე წამომიცვა ხუთლარიანი. გაჩერდი, ქალო, შენც კიდე რა იყო რა ყველაფერზე ნერვები გეშლი. ქალბატონო, ხუთლარიანი გახდი უკვე. ეს საიდან გამოვიდა? ეს შენ რას დაეთრევი აქ ერთი ვერ გავიგე, რას დაეთრევი აქ? შენ თავს მიხედე შესაცოდავო შენ ხუთლარიანის ხამო მართლა. სარკეში არ იყურები შეუბედურო, ან დიახაც ვიყურები. ვაი ვაი, კაბა მაინც დაიგრძელე შეუბედურო, რას გავხარ, რა არის? მეძავი ხარ თუ პრასტიტუტკა მართლა? რა კარგად მიუგე. დაკავშირებ შენთან რა. წადი, წადი, ეხლა არ წადი რა გაიარე კუკლა რა თუ ბიჭი! ჩამოგაცვიეს ვედრო. ბიჭი! დამელოდე ერთი წამი. ამას უყურე რა. ორი წილი თავზე დაისვიო, ხო იცი? ამას უყურე რა ერთი, ამისთანა მახინჯები უნდა დღეს, ამათი დრო მევიდა მართლა რა. რა მევიდა ქალო შენც კიდე რა დაგე. აბა რა ვიცი კაცო, ვეღარ გავიგე რა. გოგო დამაცადე ეხლა რისი თქმა მინდა, ხო ხედავ რო არა გვაქვს კაცო მუშაობა და ბინიდან მაგდებენ ქირა მაქვს გადასახდელი. ხო და გავაუმჯობესოთ პირობები კაცო, არ შეიძლება ხო ხედავ რომ კლიენტები აღარა გვყავს ელისო. რანაირად? რანაირად ქალო და რა ვიცი ბევრი ვიფიქრე ის რო ვქნათ, რა ქვია, ჯიხური რო ჩავდგათ აქ. მერე? ხო და მოვიყვანოთ ვინმე ბანკის წარმომადგენელი. ხო და რა ვიცი გავაკეთოთ განმადება ქალო ან 6 თვიანი, 3 თვიანი, ერთწლიანი. ერთწლიანი და იპოთეკა მომთხოვე კიდე ახლა ერთ ორ წელიწადში მე კი აღარ ვივარგებ კაცო, გავდივარ პენსიაზე უკვე. ბაბა რა ქნა არ ვიცი ელო გასწრა თავი კაცო. რა ვიცი. უმე რა კარგი ბიჭია. ამას უყურე, სად მიდიხარ? შენ მაიმუნო და შე ისა რა ქვია, ცხოველო მართლა. ყოველ დღე რო აქ იყავი, გამარჯვებასაც აღარ კადრულო? როგორ ახლა? გაწიე ხელი, როგორც კითხულობ ისე. სად მიეთრევი, სადა ხარ, უყურე თუ უყურებ ამას? ჩინურ მასაჟის ცენტრში მივდივარ, რა რა. ო, ჩინური, ოკე, ჩვენ აქ ჩვენ, მოიცა, მასაჟი არ ვიცი ჩვენ თუ როგორ შენი ამბავი. ხო, მაგრამ ჩინელების გაკეთებული უფრო ჩინურს ვაკეთებ, ჩინურს. როგორ? ჩინურია, ჩინური, მერე დადექი ცოტა ხანი. უფრო გაწიე, არა ხარ ჩინელი ეგრე. შენ გაგიქრეს ეგ თავი, ეგ. რა ჯანდაბაგი და სად დაეთრევი, სად დაიკარგე? რატო არ მოდიხარ აქ თვითონ? იქით რო დაეთრევი, უხარისხოებში რო დაეთრევი. რატო არიან ეხლა უხარისხოები? უხარისხო ხარ შენ და შენ. ვინ არის ბიჭო უხარისხო? ვის ეუბნები ბიჭო ეხლა არ ამოგაღებ. შენ ხელა ჰოლოგრამა მარტყია უკან აგერ კისერზე. ხო. ხო, მაგრამ მომსახურება აქვთ უკეთესი. შენი მომსახურება არ გაისვა, რა გესმის, გოიმო შენ. მომსახურება, რა მომსახურება აქვთ ეგეთი ვითომ? აი მაგალითად ფული როცა არა მაქვს ჯიბეში. მერე? ხო აი ტერმინალი გაქვს რომ გავატარო კარტა, ხო არა გაქვს? მამას უყურე ახლა. მე კი მაქვს ტერმინალი, მაგრამ ეგ ტერმინალი შენ კარტას არ ატარებს. რა კარგად უთხარი? დედა რა გავერთე? დედა რა გავერთე? წადი ხო, წადი, გადი, ის ჩინელები გერჩიოს, კი. გადი სამ ტაილანდური. გალო, წადი გააცინე და მოიგე ერთი დღის ფულს ხო ამოაგდებ. რა გადასწარები იყო ეგა გელო. დამანებე თავი. ხო ისინი ჩინელები გჯობია გოგო ჩვენ. ჯობია ბატონო. ხო, მომინდომეს მასაჟი და ისა. სად იყვნენ გოგო ეგენი? მე რომ მასაჟს უკეთებდი, სიგუას და იმას, რა ქვია? კიტოვას. მაგას მასაჟი ერქვა? რა ვიცი მაშინ მასაჟს ვეძახი გოგო. ბიჭი! მოდი დაუშტინე ქალო ნახე გააჩინა იქით იმას მაიყვანე. დავახარ როგორ? დავახარ, მეიცას და ძამია და დაიას თავი არა მაქვს მე ერთი მოვალე. მოვიდე ქუთაისელი. შენ ბიჭო. ის რა იყო? ხელები დაიმოკლე ეხლა თუ არა დამიწვა. გაშუქებულ ხარ, ჩემო ჩიტოჩიო, ცოტა ხო იცი? რას მელაპარაკე? აი არ მინდა ახლა პირდაპირ მითხარი ახლა რამდენ ერთი საათით რამდენში მოგვარდები თქვენ? 100 ლარი. რამ გაგამწარა და გადაგრია 100 ლარი რა ამბავია, დოუწიოთ ცოტა ხო? კაი, დოუწიოთ მაშინ და 50 იყოს. 50-იც რა ამბავ, 50-ად ორ დედალს ვიყიდი და სუფრას გავაწყობ და რაღაცა იქნება 50. კაი, 20 ლარი იყოს, დოუშვათ. 20 ლარი რა, 20 ლარი რა თქმა უნდა, სად თქვა, 20 ლარი არ მქართა ვიყავი თქვა. 20 ლარი რა ხო და 100 ლარს ფეხს არ უცვლი და ახვია ახლა შენ ნერვები არ მაქვს მე. მომისმინე მე მიგიხვდი ახლა რა თქვენ რანქანა გაქვთ ბიზნესი და მეც მაქვს. ჩემი ბიზნესები ვიცი და შემოგთავაზებ ახლა იდეას. 80-ად წამოდით ოპტამ ორივე. ოპტამ წამოვა წიხლის სიფატში ახლა. მე მეუნებ ოპტამ, შენ გეუნები, შენ წადი კაცო დავი დამანებე ვინ არის? არ სხვენია ამ ხელა რა. ამას რამ სიგრძე ნახობია? არ სხვენია, არ სხვენია. შენ მე რა მეუნები ოპტამ დაგარტყამ წიხლსო. ჩემ თან ხარ გაზრდილი და რა ვიცი 4 წელი ჩემ ფულებზე დაგაკელი ბიჭო, შენ მე კიდე შენ რა დაგაკელი რა მითხარი რა დაგაკელი გულავი დაგაკელი რა გართობა დაგაკელი რა ვიცი ჭამასმა დაგაკელი ჩაცმა დაგაკელი თუ რა დაგაკელი ერთი გამაგებია დაგაკელი რამე? მე ვარ იმის ღირსი. შენ მაქთითად გადაგამტრო და მინდა რა ქვია შემოგცხებ ეს ვერ გავაჩერო ურჩი თითი შეიქნა და ვერ გავაჩერო. ურჩი თითი შეიქნა. აი მასა არ მინდა ეს ამათ ხო ვინ არის მომისმინე საერთოდ არ მინდა. ჩემი ძმაკაცი არის მოსული, გეიგე? ა ძმაკაცთან ბავში არის და ჩემ ხელში გაზრდილი ბავშვია და კაი ბავში არის და მაგიტო ვარ მოსული რომ იქნება კაი ბავში თუ არის მერე დაგიტოვებ. მოსულიყო ის? მე ვიყვან ცხენია მორიდებულია რას მელაპარაკე? ისე კოჭოია. მოდი აქ. დედა ვინ არიან სახლში თუ გარეთ არ შემჭამ ეს ამაც. აი ე ბავში არის აი. მოდი არა მოდი ნუ გერიდე. ვინ ეს აა კოჭოია? ეს ვინ მომიყვანა ბიჭო? ეს არის კოჭოია. ვინ არის? მაგარი. ამას რა უნდა ვუყო ბიჭო მე? ჩემი პატარა ძმა არის თქვა, მაგას გეუბნები, ჩემ ხელში გაზრდილი და კაი ბავში არის თქვა და ფულს დაგიტოვებ და გადაგიხდი და სიამოვნებით. ეს სასმახელში თუ ჩაყრის და თუ დაგწურავს, სახე თორე ამას რა უნდა ვუყო ბიჭო? აი, ნუ ხარ, შენც მორიდებული უთხარი რაღაცა, მე ვიცი, მე ვიცი. მოდი დაიკარგეთ აქედან, ზოოპარკში მიდი. ზოოპარკში რა მინდა? იქ დედალის სპილო ყავს და ის მოგემსახურება. აი, ეს რა ბიჭო. რა კარგი ხარ, გალო. მოდი აი შენ რა შეგესრი, არ მინდა, ვაფშე არ გვინდა. ეგენი ჩინელი ვიცი, ერთი ჩემი ზომა მაგარ მასაჟს აქეთ. წაიყვანე ეგ შენი კოჭოია რა დაახვიეთ აქედან რა. ესენი ვინ არის? ვინ მომიყვანა ბიჭო ეს? მე რა ვიცი. სი გოგო რაღაც უნდა გითხრა, ახლა არ გაგიჟდე ოღონდ. რა უნდა მითხრა, ქალო? არაფერი ახლა ისეთი ნუ მითხარი ეხლა ელისო რაღაცა არაფერი გოგო. რა ქალო? შენი ბიჭი იყო. შენ ხო არ გადაიდე? რა იყო ეხლა? შენ ნორმალური არაფერი, არაფერი ჩემი შენ არ ხარ რა საერთო აქვს ქალო? მაცადე გოგო, შენი ბიჭი იყო მოსული თქო, არა. მერე რა უნდა და რა უქენი რა? არაფერი არ მიქნია გოგო, არაფერი, რას უზავდი? რა უქნა, რა ქნა, რა ქნა თქო და იმ ფულად მათემატიკაში ვამეცადინი, აბა რა მექნა გოგო? დედა შენ რა გიხარი ხო? მერე თავიდანვე მე ვთქვი წამედი ყველა გოგო. რა ვიცი ახლა. დედა. ეს ვინ არის კაცო, დედა, დედა, გიჟები მაქვს. გადავირიე რა. მოვიდა ის რეჟისორი თუ კაცი რა უნდა? რა ვიცი რა უქენი ამისთანე არაფერი კაცო, შემჭამა რა უნდა ხან? მოგესალმებით ჩემო მეგობრო. რა გნებავ ჩემო კარგო, რა? მე გახლავართ? გავიგე ვინც ხარ, ვანო შარღანელის სახელობის აკადემიური თეატრის მთავარი რეჟისორი. რა გნებავს? მე რა მნებავს? ქალი მენატრება. მისი სურნელი ნაზი თითები თეძო გამოყვანილი და მკერდი აზი. მკერდი გამოწიერა და ჩავკაცუნე. გამომიწიეთ ქალბატონო თქვენი თეძონი. შემოვიწვიე ვინა ხარ? კაცო, შენ ვინა ხარ? ცოტა არ ჩემ ჭკუაზე. თავი დამანებე რა. არ ვარ. არ მე ვერ მაჯერებ რომ. თავი დამანებე, ითამაშე, თავი დამანებე, ითამაშე. დამანებე თავი კაცო, არ მაქვს ნერვები, გამანებე. დამაჯერე რომ თავი უნდა თავი, კაცო. დამანებე! ვინა ხარ კაცო შენ? უფრო! დამანებე კაცო თავი, გადი აქედან, გადი. დედო. მაგარი ხარ. ტაქსი გამიჩერე, ტაქსი! არ ვარ დააბრუნე, დაზარდნე, თავიდან გააჩერე. ო, კარგია. დამაჯერე რომ გააჩერე, მუხრუც დააჭირე ფეხი. მე არ ვარ, არ ვარ, ზადნი მარცხენა მარჯვენა. გაჩერე, всё. საით ვარ, მარჯვენა. დედა ავადმყოფი ქალო. რატო იკრავ ყველა ავადმყოფს შენ ერისო გამაგებინე. შემიძლია კაცო. ნუ იხარჯები ბოლომდე ქალო. იცი, ის საწყალი რას დადის კიდე? ე ბიჭო, კოლია მოდი აქეთ. უიმე ეს მოდი, მოდი, მოდი. ძალიან შენ მაინც გამამხიარულე რა. როგორ ხარ? რა კოლი რატო დაგვეკარგე? რავი არ არის საერთოდ მუშაობა, არავის არ ჭირდება შენი მუსიკა. არავის არ ჭირდება. რატო არ გვჭირდება? ჩვენ გვჭირდება რაღაცა. ჩვენ გვჭირდება, მიდი ჰა გამამხიარულე ახლა. დავიწყოთ? მოდი ჩვენებური მივსხოთ რა, ელისო. აბა გავუშვი ჩვენ რომ. წავიდა, ტონალობას გაძლევ.